მოგესალმებით ძვირფასო საზოგადოება, ჩვენ ვაგრძელებთ საუბრებს ჩვენთვის აქტუალურ და ვფიქრობთ ეკლესიისთვის აქტუალურ საკითხებზე. თანამედროვე როგორც ღვთისმეტყველო, ისე ზნეობრივი კუთხით პრობლემები გამოწვეულია და ჩვენ ამაზე არაერთის გავამახვილეთ ყურადღება, გამოწვეულია ახლებური მიდგომებით, ზოგადად განდგომილებით, საღვთისმეტყველო საკითხებში წმინდა მამების ეგრეთ წოდებული ახალი მამების ჩანაცვლებით და ეს ყველაფერი ქმნის იმ პრობლემას, რასაც ქვია მოდერნიზმი ეკლესიაში. ჩვენ გვეკითხებიან ხშირად, რა არის ბოლოს და ბოლოს ეს მოდერნიზმი, რატომ არის ის ესეთი საშიში, რა არის მისი მთავარი პრობლემა და რატო არის ის საზოგადოებისთვის, მით უფრო ქრისტიანებისთვის მიუღებელი. ამ საკითხზე პასუხი არ არის იოლი, იმიტომ რომ მოდერნიზმს გააჩნია თავისი მრავალწახნაგოვანი ესეთი მიხრამოხრები, როგორც საღვთისმეტყველო, ისე ზნეობრივი კუთხით, მორალური კუთხით. ამიტომ ჩვენ შევეცდებით ძირითადი პოსტულატები აი ამ თემისა წარმოვაჩინოთ. თავარი არსი, როცა გვეკითხებიან, აი როგორ შეიძლება ჩამოაყალიბო რა არის მოდერნიზმი, როგორც ცნება. ერთიანი პოზიციით შეიძლება ვერც თქვა ეს ყველაფერი, მაგრამ შეიძლება რამოდენიმე თეზით თქვათ გარკვეული წარმოდგენა შეიქმნა აი ამ ცნებაზე. მაგალითად შეიძლება თქვა, რომ მოდერნიზმი ეს არის უცხო სწავლებების საკუთარი მოსაზრებების შემოტანა ეკლესიის წიაღში. შეიძლება ვთქვათ, რომ მოდერნიზმი არის განმაახლებლობა, რომელიც უცხო იყო წმინდა მამების სწავლებისათვის. შეიძლება ვთქვათ ისიც, რომ მოდერნიზმი არის ხედვა საკუთარი პოზიციის დაფიქსირება ისე, თითქოს ეს არის უდაოდ მართლმადიდებლობა და ამ დროს იგნორირებული იქნას მსოფლიო კრებების გადაწყვეტილებები, იგნორირებული იქნას მთლიანად დოგმატური ცნობიერება მართლმადიდებელი ეკლესიისა. და აი ამ პრობლემატიკის წინაშე ჩვენ რეალურად დღეს ვიმყოფებით და ადამიანი როცა გვეკითხება ჩვენ, რომ აი რითი გამოირჩევა ეს მოდერნიზმი მართლმადიდებლობისაგან, ერთადერთი ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოდერნიზმი არის ფარული ურწმუნოება. შენიღბული მატერიალიზმით შეიძლება ითქვას, როცა ადამიანი თავისი კომფორტიზმიდან გამომდინარე, მაგალითად, აკეთებს კომპრომისებს საღვთისმეტყველო კუთხით და ცდილობს ეს საღვთისმეტყველო მკაცრი ესეთი დოგმატური ცნობიერება შეცვალოს თავისი ყალბი ნასაზრევებით. კიდე შეიძლება ვთქვათ, მოდერნიზმი ეს არის მოდერნისტები. და ვინ არის ეს მოდერნისტი? მოდერნისტი არის სუბიექტი, პიროვნება, რომელიც გამოირჩევა გარკვეული ნიჭით, შეიძლება საღვთისმეტყველო ნიჭის ჰქონდეს ამ პიროვნებას, მაგრამ მთავარი პრობლემა მოდერნისტისა არის მისი თავისუფალი აზროვნება, თავისუფალი ბრჭყალებში, როცა ეს თავისუფლება გადასულია მსოფლიო ეკლესიის სწავლებას. ანუ პიროვნება ახორციელებს საკუთარი მოსაზრების, საკუთარი შეხედულების დაფიქსირებას ეკლესიის წიაღში, როგორც მართლმადიდებლობისა და ამავე დროს ეს შეხედულება არის ტიპიური მისი ხედვა, მისი შეხედულება, რომელიც ნასაზრდოებია შესაძლებელია სხვა კონფესიებიდან, სხვა თქვათ ფილოსოფიური თუ იდეოლოგიური მანქანებიდან, რომელიც ძალიან ბევრია ჩვენს ირგვლივ. ასე რომ აი ამ თემებზე ჩვენ ახლა დავით ჯინჯარაძესთან ერთად ვსაუბრობთ და ვეცდებით, რომ მაქსიმალურად ჩვენი შეძლების და შესაძლებლობების ფარგლებში განმარტოთ აი ეს საკითხები, რომელზეც ესეთი მონახაზი გავაკეთეთ თავიდანვე. გამარჯობა ძვირფასო საზოგადოება. ახლა პირველ რიგში მომავალ ესეთი საკითხია ეს, რომ საზოგადოებაში მიიჩნევა საკმაოდ რთულად
ანუ თვითონ სიტყვა ახლა მოდერნიზმიც არ არის ახლა ქართულისთვის მარტივი სიტყვა და ახლობლური სიტყვა, უცხოური სიტყვაა, რაღაც იდეოლოგიას ნიშნავს და განვითარებას და ამაში ჩაღრმავებას საზოგადოების დიდი ნაწილი საერთოდ არც ფიქრობს, არც სჭირდება არასდროს. ხო, კაცმა რო თქვას მართლმადიდებლების უმეტესობას არასდროს არ უსწავლია სხვადასხვა ერესები, იდეოლოგიები და ასე შემდეგ. მართლმადიდებელი სწავლობდა მართლმადიდებლობას. შემდეგ ამ მართლმადიდებლობას რო სწავლობდა, მის ამ სულისკვეთებით იზრდებოდა და ადარებდა, ანუ განსჯაქვია ამ საკითხს. ემთხვევა თუ არა ესა თუ ისწავლება წმინდა წერილის სწავლებას, ის რაც გადმოცემულია, ის რაც ისწავლებოდა ყველგან და ყოველთვის და შემდეგ გამოქონდა თავისი სასჯელი, ასე რომ ვთქვათ, ჭეშმარიტი განსჯის კუთხით. ეს არის ჩვეულებრივი ისეთი პროცესი, რომელსაც ადრე აკეთებდა ქრისტიანები და დღესაც ამას აკეთებენ. უბრალოდ დღეს ეს ძალიან გართულებულია, იმიტომ რომ ეს ტერმინოლოგია, როდესაც შემოვიდა, ხო, მაგალითად მოდერნიზმი, ადამიანი ვერ წაიკითხავს სადმე წინგს ახლა ეკლესიური მოდერნიზმის შესახებ. ესეთი სწავლება არ არსებობს. მოდერნიზმი იმიტომაც გამოირჩევა თავისი მზაკვრობით, რომ ის შერწყმულია, როგორც მამა რაფაელი კარელინი ამბობს, ის არის ჯიუტად დამახინჯება ეკლესიური სწავლების, მაგრამ თანმიმდევრული ნელ-ნელა და მზაკვრობით, არა პირდაპირ, არამედ არასწორი განმარტებებით, ინტერპრეტაციით და აი ეს არის ის მახასიათებელი, რომელიც მოდერნიზმს აქვს. თუმცა ჩვენ როდესაც ვეუბნებით ადამიანებს, რომ აი ეს თქვათ არის მოდერნისტული სწავლება, ის არ ეთანხმება ამას, არ მიიჩნევს, რომ ეს არის მოდერნიზმი. რადგანაც მას სხვანაირი მართლმადიდებლობა არ უსწავლია. მან შეისწავლა ის, რაც უკვე ისწავლა მოდერნისტებისგან, ანუ აქ რას გულისხმობ ჩვენ, განა ტერმინოლოგიას არ იყენებს სახარებიდან, ციტატებს არ იყენებს წმინდა მამებიდან და ასე შემდეგ. არა, ამას ყველაფერს აკეთებს, ოღონდ ამას აკეთებს არასწორი ინტერპრეტაციით და ეს არასწორი ინტერპრეტაცია მას უკვე ჭამჯდარი აქვს და ამას დაარქვეს სარწმუნოება, რწმენა და ამ რწმენით ცხოვრობს. ანუ ჩვენ როდესაც ვეუბნებით ადამიანს, რომ ესა თუ ისწავლება, ეს დავით ჯინჭარაძე კი არ ეუბნება, მე ჩემ აზრს კი არ ვეუბნები. უბრალოდ ვამბობთ, რომ ეს სწავლება, რომელსაც ვამბობთ, არ ეთანხმება ეკლესიის სწავლებას. და ამ დროს მოყავს მაგალითი წმინდა მამებიდან და ეს არ ემთხვევა ეკლესიურ სწავლებას. მისთვის ეს მაგალითი არ არის საკმარისი, რადგანაც მას უკვე ანუ ალტერნატიულ სივრცეში პარალელურ, მოდი ასე ვთქვა, პარალელურ მართლმადიდებლობაში, სინამდვილეში იდეოლოგიაში, რომელშიც ის იმყოფება, მოსაზრებების კასკადში, რომელშიც მას ამყოფებენ, იქ ეს სწავლება აღიქმება როგორც ჭეშმარიტი, უკვე აღიქმება როგორც ჭეშმარიტი მართლმადიდებლობა, თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს ხარისხი და რაოდენობა და ასე შემდეგ ეს შეიძლება იყოს სხვადასხვა გვარი, სხვადასხვა დონის ადამიანში, ამაზე რასაკვირველია ჩვენ არ ვსაუბრობ, მაგრამ ამას კონკრეტულად ეუბნებიან, რომ ეს უკვე არის და შენ ეს უნდა დაიცვა. თან საკმაოდ კაცრად უნდა დაიცვა, რადგანაც ეს არის მართლმადიდებლობა. ამრიგად ახლა საზოგადოებაში იქმნება, ეკლესიურ საზოგადოებაში იქმნება ესეთი უკვე იყოფა აზრი, ბუნებრივია, ჩვენ ვიცით ყველამ, რომ ორი ჭეშმარიტება არ შეიძლება არსებობდეს, ხო? ეკლესიაში არ არის ორი ჭეშმარიტება, ეკლესიაში არსებობს მხოლოდ ერთი ჭეშმარიტება. შესაბამისად, ერთ-ერთი ცდება, ხო? და როგორ გაარჩიოს ახლა ამ ახალგაზრდამ, თქვა პირობითად ახალგაზრდა, რომელიც მოვიდა ეკლესიაში, ან თუნდაც არ იყოს ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც ჩვეულებრივად მოვიდა ეკლესიაში, მოისმინა ერთი სწავლება, კი ბატონო მოისმინა მეორე სწავლება, თითქოს და ორივე რელიგიური ტერმინოლოგიით საუბრობს, ხო? ჩვენ შევდივართ მაგ მდგომარეობაში, ხო, მე ახლობლები მყავს და ურთიერთობა მაქვს ადამიანებთან, აი გულწრფელად საუბრობენ, ხედავ რომ ადამიანი საუბრობს რელიგიაზე, ხედავ რომ მართლმადიდებელია, ხედავ რომ ეკლესიურია, თუმცა მისი აზრები აბსოლუტურად განსხვავდება ის სულისკვეთება, რასაც გამოხატავს ამ თავისი აზრებით, აბსოლუტურად განსხვავდება ჩემი სულისკვეთებისგან ის, რაც მე ვისწავლე მართლმადიდებელ ეკლესიაში. ფაქტობრივად, აი უდიდესი განსხვავება, აი სხვადასხვა ადამიანები ვართ, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება წარმოვადგენდეთ ამ შემთხვევაში, ხო, ორივე მართლმადიდებელ ეკლესიას. ანუ რა ხდება? აი აქ არის ყველაზე დიდი კითხვა, რომელიც ისმის, რატომ ვერ ცნობს ადამიანი მოდერნიზმს საკუთარ თავში, ხო? ჩვენ არ ვამბობთ, რომ ვიღაცა დაზღვეულია ამისგან, პირიქით, არასწორი შეხედულება მაშინ,
როდესაც შენ თვლი რომ ამ საკითხში აბსოლუტურად უცოდველი ხარ და არ შეიძლება შემოგეპაროს მოდერნისტული სული. ეს არის მცდარი შეხედულება, ჩვენც ასე ვფიქრობთ, რომ შეიძლება, მაგრამ სიფხიზლით უდგებით ამ საკითხს. ყველა საკითხს ფრთხილად უდგებით, განვსჯით იმის და მიხედვით რა გვასწავლეს, რა მოგვიტანეს წმინდა მამებმა ჩვენამდე და შემდეგ ეს გადმოეცა მემკვიდრეობით. ამრიგად ეს მთავარი კითხვაა. და ამ მთავარ კითხვას როგორ უპასუხოთ? ვინ უპასუხებს ამ მთავარ კითხვას და რაში არის გამოსავალი? ხო, ეს არის მთავარი. ხა ადამიანები ნამდვილად შეშფოთებულია, ზოგი გულწრფელად წუხს ამის შესახებ. ნამდვილად ახლა აშკარა მოდერნისტებს თუ ვიგულისხმებთ, ახლა ბევრი ადამიანი, რომელშიც ამის გარკვევაში დიდ ენერგიას ხარჯავს და კითხულობს და ასე შემდეგ. გამოსავალი არის შემდეგში, ის რაც ყოველთვის იყო, ხო, ერთ-ერთი გამოსავალი ყოველ შემთხვევაში ნამდვილად აი საქმე შემან გამოგაჩინოს. ხო? აი აქ არის უკვე მთავარი საკითხი, ხო? ჩვენ შეიძლება რაღაცას ადამიანი ეგ ლაპარაკობდეს, ინტერპრეტაციებს აკეთებდეს, მაგრამ იქ საქმეს როცა მიდგება საქმეზე, რას წერს ეს ადამიანი, რას საუბრობს ოფიციალურ თემებში, გნება ცალკე შეხვედრებზე, თვითონ რას საქმიანობს, რას აკეთებს, როგორ გამოხატავს თავის მართლმადიდებლობას, აქ უკვე განსხვავებები ზუსტად შეიმჩნევა და ერთი საკითხია რა, ახლა ჩვენ რომ ვამბობთ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმიტომ კი არა რომ მე რაღაცა ვიცი და ეს უეჭველი ჭეშმარიტება, არა, უბრალოდ ჩვენისგანაც ვისწავლეთ ეს მართლმადიდებლობა, რომ შევადარეთ იმ წმინდა მამების სწავლებას და სახარებისეულ სწავლებას, ხო, ესენი დიდწილად ყოველ შემთხვევაში, თითქმის ყველაფერში ხარ შეცდომები, წოდები ყველას გვაქვს, ეს ინდივიდუალურ საკითხს არ ვეხებით. დიდწილად ყველაფერი ემთხვევა იმ ეკლესიურ სწავლებას. და აქ არის ჩვენი მიმართულება. როდესაც ვუყურებ მე მოდერნისტულ განვითარებას, ხო, მე ვხედავ, რომ აქ არის წყვეტა. აქ არის წყვეტა, ის ამბობს, რომ არის ეკლესიის მიმდევარი, სწორი სწავლების მატარებელი, წმინდა მამებს იყენებს, ასე შემდეგ, მაგრამ შემდეგ ჩვენ ვხედავთ, რომ საქმიანობაში, როდესაც მიდის საქმეზე, ეს ადამიანები სხვანაირად ამჟღავნებენ ამ მართლმადიდებლობას, არა ისე როგორც ასწავლიდნენ ძველი წმინდა მამები. თუნდაც მე-19 საუკუნის. და სინამდვილეში გამოდის წყვეტა ურთიერთობაში, წმინდა მამებისგან, იქ შემდეგ იწყება ეს ზუსტად ეს მოდერნისტული ეპოქა, ის მოდერნისტული ადამიანები, მოდერნისტი სასულიერო პირები მათ შორის, რომლის შესახებაც ჩვენ არაერთგზის გვისაუბრე, მათგან ღებულობს თანამედროვე მოდერნისტი ამ უკვე გამზადებულ რაღაც კონგლომერატს, რაღაც სწავლების სახით, სინამდვილეში იდეოლოგიას, რომელიც ამას ოფლის იდეებს ემსახურება და ამას აღიქვამენ, ღებულობს ეს ადამიანები, როგორც ჭეშმარიტ სწავლებას. ეხლა როგორ გამოვავლინოთ, ხო, თქვათ მაგალითებზე, როდესაც საუბრობთ, ხო? აი იგივე ეხლა ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ აი ღმერთს რო დომებოდა ჩვენ გავჩენილიყავით მე-4 საუკუნეში, გაგვაჩენდა მე-4 საუკუნეში და არა 21 საუკუნეში. ამიტომ ჩვენი ქრისტიანებისთვის 21 საუკუნის ქრისტიანებისთვის თურმე ის მე-4 საუკუნეში ივანე ოქროპირი რასაც მოასწავლეს, იმგაზე ყველაფერი ჩვენთან მისადეგი არ არის. ხო, მაგრამ ეს უკვე აღარ ემთხვევა მართლმადიდებელი ეკლესიის მამების სწავლებას, ხო? საქმე მან გამოგაჩინა პირველ. კიდევ ხედავთ ასეთ ციტატებს და კომენტარებს ზოგიერთი მოდერნისტის სასულიერო პირისგან, როდესაც ეს ამბობს, რომ იცით რა, ის რასაც ამბობს პავლე მოციქული, ამას გულისხმობს და ესაუბრება ეფესელებს მხოლოდ. და ეს ჩვენ არ გვეხება, უკაცრავად. ისევ არასწორია, არ შეიძლება სახარება აღექმებოდეს როგორც გარკვეული პიროვნების და ან რაღაც ჯგუფის და სოფლის და რაიონის კვიდრად ეს ინფორმაცია, არამედ ჩვენ სახარება მივიღეთ როგორც სრული სწავლება, რომელსაც არც ვამატებთ, არც ვაკლებთ არაფერს. ხო, აი ეს მაგალითებში ხა ერთი მნიშვნელოვანი მაგალითი გამახსენდა. ამის წინ უსმენდი ერთ სასულიერო პირს ეკითხებოდნენ, რომ რა არის ეს მოდერნიზმიო. და ის ცდილობს, რომ ახსნას ეს მოდერნიზმი იარა ირგვლივ. და ჩამოაყალიბა ის, რომ მე-19 მე-20 საუკუნეში გაჩნდა ეს ძირითადად, რომ ეს ხალხი იყო რუსული წარმომავლობის, ბერდიაევი, ბულგაკოვი, ეს კი ბატონო, ესია, მაგრამ
როცა საქმეზე მიდგა ხომ რომ კი ბატონო ამ ხალხს ჰქონდათ ხედვები, ახლებური განმარტებები სახარებისა, ზოგადად ქრისტიანული სწავლებისა და ეს არის მოდერნიზმი. ასე ამითი შემოიფარგლენ რომ თანამედროვე ეპოქა წამოვიდა, ახალი შეხედულებები, მაგრამ არავითარი განმარტება არ გაუკეთა იმას რომ თუნდაც იგივე ბულგაკოვი რომელმაც სოფიოლოგიის ერესი შემოიტანა მართლმადიდებლობაში ხო ცნობილი მოდერნისტი იყო რომელმაც ფაქტიურად მეოთხე ჰიპოსტასი გამოაცხადა სოფიის სახით იგივე გააკეთა ბერდიავმა როცა თვითონ თავისუფლების ცნებას მიცა ესეთი ჰიპოსტასური მნიშვნელობა და თქვა რომ საერთოდ ღმერთი ამ თავისუფლებაში ადამიანის თავისუფლებაში არ ერევა. ანუ ის თითქოს რაღაცა ინდივიდუალური რაღაცა იყოს, ღვთისგან განყენებული ცნება და თემა საერთოდ და რომ ეს ადამიანს როგორც ესეთი კეპტაყვანის მცემელს აი ამ ეგრეთ წოდებული თავისუფლებისა წარმოაჩენს მას როგორც ინდივიდს, რომელსაც შეუძლია შემოქმედებითი თავისი უნარები ავითაროს ისე, როგორც მას ეს მოესურვება. ეს არის თავარი ძირეული პრობლემა აქ. ანუ მართლმადიდებლობა როცა ამბობს რომ მისთვის მნიშვნელოვანია სწავლება და ცხოვრება, ხო? ეს ორი რამ არის მნიშვნელოვანი, ხო? წმინდა სწავლება, წმინდა ცხოვრება. წმინდა სწავლებას ვიცავთ ჩვენ სოფლიო კრებების დადგენილებებით, დოგმატური ცნობიერებით, რომელიც მართლმადიდებელ ეკლესიას გააჩნია. წმინდა ცხოვრებას იცავს ასკეტური ცხოვრებით, რომელიც ასევე საგანძურია წმინდა ეკლესიისა და მთელი პატრისტიკა ამისი უდიდესი მაგალითია. ამას ყველაფერს როცა ათქვლიაო ბულგაკოვებში, ბერდიაევებში და თუნდაც შმემანები და ზიზიღვასები, რომლებზეც არაერთგზის გვაქვს ჩვენ ნასაუბრები, ხომ? ეს იმას ნიშნავს, რომ ტოლობის ნიშანს სვავს ადამიანი იქ, სადაც ამ ტოლობის ნიშანის დასმა არ შეიძლება. არის ნათელი და არის ბნელი, არის მართლმადიდებლობა და არის ერესი. ეხლა ერთი საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი, რომ როცა ამბობენ, რომ აი მოდერნიზმი არ კვალიფიცირდება როგორც ერესი, არამედ უბრალოდ სიახლეა მართლმადიდებელ ეკლესიაში. ეს ასე არ არის. მოდერნიზმი არის ერესი და უფრო მეტიც მოდერნიზმი არის კონგლომერანტი ამ ერესების თავყრილობის ერთ-ერთი ბუდე, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ როგორც გითხარით, მოდერნიზმი არის მოდერნისტი და ეს მოდერნისტი როცა თავისი შეხედულებით ფიქრობს, რომ აქვს უფლება ისაუბროს ის, რაც მას თავში მოუვა და ამას ეძახეს ღვთის გამოცხადებას, არა ისა, რომ წმინდა სწავლება არსებობს და აქ ფრთხილად უნდა ვიყო და ეს დოგმატებია და ეს მართლმადიდებელი ეკლესიის ცნობიერებას, რაზეც წმინდა მამებმა შეაკლა თავი, ხო? რატო იყო ეს პოლემიკები ამ საუკუნეების მანძილზე? რატო დაობდა ეკლესია ქრისტეს ბუნების შესახებ, წმინდა სამების შესახებ? რატო იყო ეს დავები ან იქეთი ხდებოდნენ, ან მონოფიზიტები ხდებოდნენ, ან ნესტორიანელები ხდებოდნენ, პელაგიანელები ხდებოდნენ, მერე პაპისტები გახდნენ, მერე პროტესტანტები. რაშია საქმე, კაცო? თუ ეს არაფერი არ არის, მაშინ რატო აკეთებდა ამას წმინდა მამები იმ დროში? მაგრამ რატო ვერ აკეთებდა, მოდი ესეც ვთქვათ ახლა. ყველა დროში ფაქტიურად წმინდა ეკლესია ახერხებდა შეფასების გაკეთებას, სწორი შეფასება, როცა გაჩნდებოდა თქვათ რომელიმე მსოფლმხედველ ერესი ხო, ყოველთვის ეკლესია აკეთებდა თავის შეფასებას. ეხლა რა მოხდა მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის დასაწყისში. იწყება ომები, რევოლუციები, ეს სასულიერო პირები იდევნება. ომებმა უამრავი სასულიერო პირი და არა მარტო სასულიერო პირი, ზოგადად ქრისტე მართლმადიდებლები გაწყვიტა. ამ დროს იქმნება ეგრეთ წოდებული პარიზის სკოლა, ანუ პარიზის ინსტიტუტი, საღვთისმეტყველო ინსტიტუტი, რომელშიც ძირითადად ეს მოაზროვნე რუსეთის ინტელიგენცია ჩავიდა და იქ დაიწყო
დაფინანსდა სხვათა შორის ძალიან მაგრად და იმ დროს როცა აქეთ კომუნისტური რეჟიმი იყო, რევოლუცია, ომები და ხალხს გადასახლებაში და დახვრეტები და მთელი ამბები იყო, ამ დროს ეს პარიზის სკოლა თვინავს თავისუფალი გარემო აქვს და იწყება ეს შემოქმედებითი ეგრეთ წოდებული მუშაობა და მთლიანად ეკლესიის ცნობიერების შეცვლა იწყება. ანუ წმინდა მამებზე მუშაობა იწყება, წმინდა მამების გადასხვაფერება იწყება და წარმოჩინდა ის, რომ ესე იგი ეკლესიამ ვეღარ მოახერხა იმ პერიოდში ასე ვთქვათ კრეფსითი სწავლების ჩამოყალიბება მის წინააღმდეგ, მოდერნიზმის წინააღმდეგ, თუმცა გარკვეული სასულიერო პირები იყვნენ, რომლებმაც ძალიან დიდი სიტყვა თქვეს მოდერნიზმის წინააღმდეგ, იგივე თეოფანე პოლტაველი, იგივე ამბერგი ტაუშევი, სერაფიმე როუზი, მიხაილ პაპამაზანსკი და ბევრი კიდე სხვა, რომლებიც გამოირჩეოდნენ უდიდესი საღვთისმეტყველო ნიჭებით, ამ ადამიანებმა რა თქმა უნდა და კიდე სხვებმაც თქვეს, მაგრამ ერთიანი ასეთი კრეფსითი პოზიცია ეკლესიამ ვერ დააფიქსირა სწორედ იმის გამო, რომ უბრალოდ ფიზიკურად მაშინ კომუნიკაციაც შეუძლებელი იყო, ეს ადგილობრივი ეკლესიები ერთმანეთთან ვერ ახერხებდნენ. თუ მანამდე თქვათ აღმოსავლეთის პატრიარქებმა მე-19 საუკუნეში ხომ დააფიქსირეს ხომ კათოლიციზმის უამრავი მწვალებლობა, პროტესტანტიზმის უამრავი მწვალებლობა ხომ მოახერხა ეს აღმოსავლეთის პატრიარქებმა მე-19 საუკუნეში 1858 წელს. მაგრამ უკვე მე-20 საუკუნის დასაწყისში ეს ეკლესიამ ვეღარ მოახერხა და ეს ცრუ შეხედულებები დამკვიდრდა და როგორ დამკვიდრდა, ესე იგი ეს ახალი ტიპაჟები რო წამოვიდა, ეგრეთ წოდებული ახალი მამები, ფლოროვსკები, შმემანები, მენი, მეინდორფები და სხვა უამრავი, რომლებიც ჩვენ წიგნები გვაქვს დაწერილი და ვისაც აინტერესებს ეს წიგნები შეუძლია ჩვენს გვერდებზე, საიტებზე ნახონ, დაინახავენ ძალიან მარტივ აქსიომას, რომ მართლმადიდებლობა ერთია, ჭეშმარიტია და ეს ადამიანები დაკავებული არიან მართლმადიდებლობის ჩანაცვლებით, საკუთარი შეხედულებებით. აი ეს შეხედულება, მე ასე ვფიქრობ, ეს არ მოდის სოფლის ვიღაცა გლეხიდან, ეს მოდის აკადემიური წრეებიდან, ძმანო და დანო. ანუ იქ გაჩნდა იმ აკადემიურ წრეებში, რომ მე როგორც მინდა, ისე ვიფიქრებ და ის, რასაც პავლე მოციქული ამბობდა და რასაც ოქროპირი ამბობდა და მსოფლიო კრებები ამბობდა, ის მაშინ ამბობდა და ეხლა მე შემიძლია ცოტა სხვანაირად ვიტყვი ამის შესახებ. ერთ-ერთი ნიადაგი, რაზედაც გავრცელდა მოდერნიზმი, ეს განმაახლებლობა არის ადამიანის ნელთბილობა, ის თვისება, რომელიც სახარებაშიც დაგმობილია. აი ნელთბილ საზოგადოებაზე აწყობილი იდეოლოგია ეს მოდერნიზმი. სინამდვილეში ისინი ამ ნელთბილობას ეძახიან ოქროს გზას, რადგანაც თითქოს და არც მარჯვნივ და არც მარცხნივ არ მიდიან. სინამდვილეში თუ დავაკვირდებით კარგად მოდერნისტებს, დღევანდელ ადამიანებს, მათ შორის სასულიერო პირებს, ზოგიერთებს, როგორც კი რაიმე საკითხი არის, ესეთი მწვავე საკითხი, ჯერ ამ მწვავე საკითხს გაურბის. შემდეგ ისეთ პოზიციას იჭერს, რომ აი აქ ამ შემთხვევაში უნდა მოგვეთმინა, უნდა შეიძლება მოგვეთმინა, ცუდი სიტყვა კი არ არის, რეალურად ქრისტიანი ბევრ შემთხვევაში უნდა ითმენდეს, მაგრამ ჩვენ ვლაპარაკობთ წმენის ერთგულებაზე, როდესაც მოთმინება კი არა, მტკიცე სარწმუნოება არის გამოსახატი და მტკიცე პოზიცია არის, როგორც ამას აკეთებდა ყოველთვის მებრძოლი ეკლესია, მართლმადიდებლობა. მათი პოზიცია კიდე შერბილებულია, ტერმინოლოგია კიდე გამოყენებულია, ღმერთი მხოლოდ სიყვარულია, ხო, ჩვენ ყოველთვის მოთმინებით უნდა ვიყოთ, მოსიყვარულენი უნდა ვიყოთ, უნდა ვითმენდეთ ამ ადამიანს და ერთი კიდე რასაც ჩვენ ამ ნიადაგის ადამიანებს ვამჩნევთ, ეს არის აი თითქოს და სიძულვილი და ზიზღი ტრადიციულად და კონსერვატიულად ყოფილი მართლმადიდებლების მიმართ, რა. აი როგორც კი ასეთი ტრადიციული მართლმადიდებელი რაღაცა სიტყვის საკმაოდ მკაცრად პრინციპულად და
მაგრამ სუფთა ეკლესიის პოზიციაზე დაყრდნობით, მიუხედავად იმისა, რომ ეს ზოგიერთ ყურს ეხამუშება, მაგრამ სწორი სწავლება, ამათთვის ეს არის უდიდესი დარტყმა. ამათთვის ეს არის წარმოუდგენლად მიუღებელი რამე, რადგანაც იქ უკვე შენ იქ დოგმატებს ეხები, ამათთვის კი ეს მიუღებელია, იმიტომ რომ პროგრესი ჩერდება თურმე შენ როდესაც ასე მკაცრად ლაპარაკობ, ეს საზოგადოება გაგვექცევა, რადგანაც საზოგადოება ტოლერანტულია და ჩვენც ტოლერანტები უნდა ვიყოთ და ეს ტერმინოლოგიაც შემოდის ამ ურთიერთობაში და ერთი სიტყვით ხდება ამის იმდენად შერბილება და აბილება, რომ ეს ბრძოლის უნარიანი სული, რომელიც მართლმადიდებლს ახასიათებს, როგორც ასეთი, კვდება მოდერნიზმში. ეს კვდება იმიტომ, რომ ის არის სრულიად ამსოფლიური. მოდერნისტები, როდესაც საუბრობენ ასეთ ადამიანებთან და ზოგადად საზოგადოებასთან, მათ სინამდვილეში ახალს არაფერს არ თავაზობენ. მათ კარგად იციან ფსიქოლოგია, ზოგმა ფილოსოფიაც, ასე შემდეგ და იმ რელიგიური ტერმინოლოგიის ზუსტი გამოყენებით, რომელიც მისადაგია ამ შემთხვევაში მატერიალიზმის საქადაგებლად, ასე რომ ვთქვათ, ზუსტად ამ ტერმინოლოგიას იყენებენ, რომელიც აბსოლუტურად მისაღებია მსმენელისთვის. ის ადამიანი ღებულობს მას როგორც საკუთარს, რადგანაც ეს სწავლება, რომელიც მან შესთავაზა, მიუხედავად იმისა, რომ რელიგიური ტერმინოლოგია იყო გამოყენებული, შესთავაზა აბსოლუტურად მისებური ამასოფლიური სწავლება, რაც ასევე მისაღები გახდა და ორივე ამ შემთხვევაში გამცემი ამ ინფორმაციის და მიმღები ამ ინფორმაციის ხდება თანაზიარი, რადგანაც იმ საზოგადოებაში ტრიალებს, რომელიც სწორედ ამ ევოლუციური და ამ რევოლუციური გზების მომხრეა, იმ რეფორმების მომხრეა, იმ განვითარების მომხრეა და შენ ზუსტად ამ ტერმინოლოგიას თავაზობ. ამ ნიადაგზე უკვე ეს ყველაფერი იზრდება, ვრცელდება, გადადის ხელიდან ხელში ეს ინფორმაცია, ჩვენ უკვე რამოდენიმე თაობები გაიზარდა, შეიძლება ითქვას უკვე ამ მიმართულებით. თუმცა ის სიმართლის გამო ჩვენ ისიც უნდა ვთქვათ, რომ საქართველოში ამ მხრივ არ არის თლად ისეთი ცუდი ვითარება, როგორც მსოფლიოს სხვა მართლმადიდებელ ქვეყნებში ხდება, ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია სხვადასხვა ქვეყნებთან, მართლმადიდებლებთან და აქედან გამომდინარე ვიცით, რომ ჩვენთან სიტუაცია მიუხედავად იმისა, რომ ეს საკმაოდ ისეთი მწვავე პრობლემაა, არ არის ისეთი ცუდი, მაგრამ ამის მიუხედავად ჩვენ ხედავთ, რომ ეს პრობლემა რეალურად არსებობს. ეს პრობლემა არსებობს და ამ პრობლემის გადაწყვეტა ნამდვილად არ ხდება. არ ხდება ამის რეალური სახის დანახვა, არ ხდება ამის კვალიფიკაციის მინიჭება. ჩვენ მას რადგანაც ის მატერიალურს უფრო აწვება, ასე რომ ვთქვათ, ჟარგონი რო გამოვიყენოთ, უკაცრავად. ეს მოდერნიზმი, ისინი განიხილავენ ამას როგორც ამასოფლისათვის აუცილებელ ატრიბუტს, რათა განახორციელოს ქადაგება. და რას ხედავთ ჩვენ მაგალითებს ამის ასე რომ მაგალითს ხედავთ ჩვენ როდესაც ხდება თეატრებით, მუსიკებით, კონცერტებით მართლმადიდებლობის ქადაგება. ის რაც დამახასიათებელი იყო თქვა ერეტიკოსებისთვის, კათოლიკოსებისთვის, პროტესტანტებისთვის, სხვადასხვა სექტანტებისთვის, იგივე მეთოდებს იყენებენ მართლმადიდებლობის საქადაგებლად დღეს საქართველოში ზოგიერთი. ეს სამწუხარო ფაქტია, მაგრამ ეს არის საქმე, რომელიც მათ გამოარჩევს. ეს არის ის, რაც უნდა დავინახოთ, რაც უნდა დაინახოს იმ ადამიანმა, ვისაც სურს ამის მოძებნა, ხო? განდგომილებაც აგერ არის გვერდზე, მაგრამ სწორი გზაც არის მოცემული. ამიტომ ადამიანი, ვისაც სურს ამის პოვნა სინამდვილეში, ვისაც ამის ძიება აინტერესებს, ხო, ამის ძიება არც ისე რთულია დღევანდელ სიტუაციაში, მიუხედავად იმისა, რომ არეულია სიტუაცია, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ესეთი ბუნდოვანი ფარდაა ჩამოფარებული ყველაფერზე, მაგრამ თუ კი მოინდომებს ადამიანი ნამდვილად ამის განხორციელება თავისუფლად შეუძლია. და ჩვენ თუ განვიხილავთ ახლა მოდერნიზმს და ჩვენ ასე უყურებთ მაგას როგორც იდეოლოგიას, როგორც განდგომილებას, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება მას დაარქვე, ის განდგომილებაა ჭეშმარიტებისგან, ხო? მაშინ გამოსავალის ძიება როგორი უნდა იყოს, ხო? ეგ არის საკითხი. ამ საკითხს სვავდნენ ყველა წმინდა მამები და ზოგადად საქართველოს ეკლესიაში ეგრეა დასმული საკითხი, რა არის გადარჩენა ამ განდგომილებისგან, როგორ მოვიქცეთ ჩვენ ამ შემთხვევაში და წმინდა ეგნატე ბრიანჩაინოვი ზუსტად გვასწავლის ამ მიმართულებით, რომ აი ის ცნობილი ციტატა რო არის, განდგომილება ღმერთმა დაუშვა, ნუ ეცდები შეაჩერო შენი უძლური ხელით, ხო? თითქოს და ეს დღევანდელ დროს ახლა ეს მოდერნიზმის რადგანაც იგივე განდგომილება რო გადმოვიტანოთ, განდგომილება დაშვებულია, ეს მოდერნიზმი დაშვებულია, ნუ შეეცდები გააჩერო შენი უძლური ხელით და
შეეცადე მიხედო საკუთარ სულს, გადაირჩინე საკუთარი სული და შენთვის ეს არის საკმარისი, ეს არის სწავლება ბოლო დროის ერთ-ერთი უდიდესი მამის, სხვადასხვა მოდერნისტები მას რბილად რო ვთქვათ, არცემენ თაყვანს, ისე როგორც საჭირო, რადგანაც მან იძახის რომ დავიღალე ამ ბრენჩერინოვებისგან თაყვანი დაყუდებულებისაგან ძულს იგივე საკეთებდა მესამეც რა ბიზანტიური პირდაპირ ასეთი სიტყვებით და ესეთი კაცი დღეს წარმოჩენილია როგორც უდიდესი ღვთისმეტყველი და მთელი ტრადიცია რაც არის ეს ბიზანტიის სწავლება ზოგადად მართლმადიდებლური კალაპოტი რასაც ქვია აი ამ კალაპოტში ყოფნა ამ ხალხს არ შეუძლია. აი ამ კალაპოტში ზულთ ყოფნა. და ეს არის მთავარი და ეხლა როცა ჩვენ ვამბობთ რა არის გამოსავალი, ხო? გამოსავალი ეხლა აპოკალიფსური ჟამი თუ ქვია, თქვა და თუ სულ უფრო და უფრო აპოკალიფსური ხდება ეს ჟამი ხო ჩვენ ამ კუთხით პროგრესებს და იმას არც უნდა ველოდოთ რომ რაღაცა სულიერი აღორძინების ეპოქები დაგვიდგება ჩვენ ეს აბსურდია ან ახლებურად სახარების ქადაგება იქნება კიდე ზოგიერთს ესე გონია იყო უკვე სახარების ქადაგება მთელ სოფლიოში ეხლა ვინ რა უნდა იქადაგოს ყველაფერი ისედაც გასაგებია მართლმადიდებლობა ნაკადაგებია მაგრამ თავარი პრინციპი რჩება ერთი რომ უცვლელი მართლმადიდებლური ცნობიერება რჩება ასევე უცვლელად მას ვერავინ ვერ შეარყევს ვერაფერს ვერ უზამს ის არყევს საკუთარ თავში არყევს და ერყევა ეს ცნობიერება იმას ვისაც არ აქვს მყარი მაგრამ როგორც კი სინდისი ადამიანში იღვიძებს ხო მაგალითად პრინციპულად ადამიანს სურს ჭეშმარიტების მოძიება ის აუცილებლად დაიწყებს იქ გარკვევას, კაცო, ამას შეატყობს რა, აი ბასილი დიდი ამბობს ერთს და შმევანი ამბობს მეორეს, ხო, სიტყვაზე. და შენ როცა საღვთისმეტყველო ინსტიტუტში მაგალითისთვის ავიღოთ, ხო? ეუბნები აი საგანია, ორი საგანია, კანონიკურ სამართალს სწავლობ, ან დოგმატიკას სწავლობ, ან რაღაცას და ეს წმინდა მამების გვერდით გიდევს ეს ავტორები, თანამედროვე ავტორები. და არაფერ კომენტარს არ აკეთებ, რომ ის არის წმინდა მამების დოგმატური ცნობიერება, რომელიც ეკლესია მიიღო როგორც უდომელი კრიტერიუმები და შეტანილია თქვა სოფლიო კრებების დადგენილებებში, ასე შემდეგ. ხო, ამას იგნორს უკეთებ და მის პარალელურად ესევე ასწავლით თქვა აი ამ მეინდორფებს შმევანებს ზიზეულასებს და ასე შემდეგ, ხო? და განსხვავებას განმარტებას არ უკეთებ, რომ ეს საერთოდ ახლებური ხედვა არ აქვს არაფერი საერთო სინამდვილეში მართლმადიდებლობასთან, ბასილიდიდან, როგორ შეიძლება თქვა მაგალითისთვის ავიღოთ, რომ ერთი ამბობდეს, რომ სამება არის ერთარსება და მეორე მოდერნისტი ამბობდეს რომ თურმე სამებაში არსებობს უპირატესი მამა და აქვე შემოაქვს ეს რღვევა წმინდა სამებაში და რატომღაც ეს ყველაფერი მართლმადიდებლობად უნდა ითვლებოდეს რა ეს არის დღევანდელი პრობლემა და აქ დოგმატურიც არის ხალხო ეს ცნობიერების რღვევა ეს ჭეშმარიტებისგან ამოვარდნის ცდელობა და აი ამაზე დიდი მუშაობა მიდის უკვე რამოდენიმე საუკუნეა, რომ რამენაირად ეს მართლმადიდებლობა ვერ მოუხერხეს რამას, ვერც დევნით, ვერც აშკარა მოწამეები გაჩნდა უამრავი, ვერც ერესების შემოღებით პერიოდი მსოფლიო კრებებმა ყველაფერი დადგენილებები, ყველაფერი განსაზღვრა და დაადასტურა, ხომ? და ეხლა შემოიღეს ეს, რომ ყველა მიფიქროს ისე ვისაც როგორც სურს. ნახეთ, ყველაზე დიდი მსაკრული დევნის ფორმა, რომელიც დღეს წარმოჩინდა მოდერნიზმის სახით, ეს არის, რომ იფიქრე ისე როგორც გინდა. და ეს ყველაფერი არის ქრისტიანობა. იმას ისე უნდა ქრისტიანობის ცოდნა, შენ ასე გინდა, მაგრამ ღმერთი ყველაფერს გაიგებს, ღმერთი სიყვარულია და ეს სოფლიო კრებები და ეს დოგმატური ცნობიერება ეს ყველაფერი იყო ოდესღაც სადღაც წარსულში. აი ეგნატია ბრიანჩაინოს რო დაუბრუნდეთ ის რომ ამბობს ბოლოს დიახ ჩვენ უნდა მივხედოთ საკუთარ სულს და ეს არის ყველაზე უმთავრესი
ამავე დროს არ შეუჩერებია რასაკვირველია წიგნების წერა, არ შეუჩერებია გადაგება, ის ამბობდა თავის სიტყვას, გზობდა ამ პასუხისგებლობას და დღესაც მოგცა მაგალითი იმისა, რა უნდა აკეთოს ადამიანო, ვისაც რა ნიჭი აქვს და რა შესაძლებლობა აქვს. ფაქტი ის არის, რომ ადამიანი, რომელიც აფასებს უყვარს მართლმადიდებლობა, იმან უნდა თქვას, ეს არის მართლმადიდებლური სიტყვა. და შემდეგ უკვე რა მოხდება, როგორ მოხდება, ხმერს, ჩვენ კიდევ ერთხელ არავის არ აქვს რაღაცა ფანტაზიები და წარმოდგენები, უბრალოდ იმას აკეთებ, რაც უნდა გააკეთოს ადამიანმა და მიენიჭო იმას კვალიფიკაცია, რაც აქვს მოდერნიზმს, მიენიჭო ის კვალიფიკაცია და გააგრძელო ჩვეულებრივად ეს ცხოვრება. მართლა დაგლოცოს მომავალში. მადლობა ყურადღებისთვის.